იყიდება საქართველო. კაი გამარჯობა, მე გიორგი ლიპარიშვილი ვარ, იგივე ლიპარა მოსწავლებელი და დღეს ლიპარასკევებაა ჩემი და ჩვენი გადაცემის დღე და ალბათ ამ სათაურმა გაგახსენათ ერთი ცნობილი მოთხრობა, მინიატურა, პატარა ზომის ნაწარმოები. ეს არის ნიკო ლორთქიფანიძის იყიდება საქართველო, რომელსაც მე დღეს გაგახსენებთ ან თავიდან გაგაცნობთ. ნაწარმოები დაწერილია 115 წლის წინ და პრობლემები იგივე ხდება, მტერიც იგივე გვყავს, ამბავიც იგივე ხდება თითქოს ჩვენს ქვეყანაში და ვნახოთ რა მოხდება ამ პატარა მინიატურაში. მანამდე ნიკო ლორთქიფანიძეზე გეტყვით მოკლედ, რომ ის ავსტრიაში სწავლობდა და თავისი სახლის კარზე პატარა წარწერა ჰქონდა გამოკრული, სადაც ეწერა პრინცი ლორთქიფანიძე და თავის ქართველობას და თავის საქართველოს ყველგან იცავდა და წარმოაჩენდა და თავისი მოკლე ნაწერებით მიუხედავად თავისი დიდგვაროვანი ჩამომავლობისა, იცავდა სოციალურად გაჭირვებულ ადამიანებს და მხარს უჭერდა. მისი ერთ-ერთი ცნობილი ნაწარმოები ასევე ტრაგედია უგმიროდ, რომელიც მართლა ტრაგიკული ნაწარმოებია, თავსაფრიანი დედაკაცი და კიდე ბევრი სხვა. მაგრამ დღეს იყიდება საქართველო და ამიტომ წაგიკითხავთ იყიდება საქართველოს ნიკო ლორთქიფანიძის, რომელიც სულ ერთ ფურცელზე ეტევა. იყიდება საქართველო, მინდორველით, თაგორით, ტყით, ვენახით, სათესით, წარსულის ისტორიით, მომავალი სვებედით, მშვენიერის ენით, ნაქარგი ფარჩა ხავერდით, ვაჟკაცურის ხასიათით, სტუმართმოყვარეობით, დიდებული სანახაობით, წმინდა ჰაერით, ნაამაგევი სახლით და კარით, ჩუქურთმიანი მონასტრებით და ეკლესიებით, მჩქეფარე ნაკადულებით, ლურჯი ზღვით, მოწმედილ მოკაშკაშე ცით, ერით, ბერით, თვალწარმტაც ბანოვანთა გუნდებით, გონებაგახსნილ ვაჟებით, მალხაზი ბავშვებით, ვერცხლისფერ თმით შემოსილ პატივსადებ მოხუცებით. იყიდება საქართველო, დედით და მამით, შვილით და ძირით, ძმით, დით, ცოლით და ნათესავ მოყვრებით. ყიდის ყველა, თავადი, მღვდელი, ვაჭარი, ავაზაკი, დიდი და პატარა, ჭკვიანი და სულელი, ლოთი და პირაკრული. იყიდება ყველგან, ქუჩაში და სახლში, თეატრში და სასამართლოში, სასწავლებელში, სატუსაღოში, ეტლში, მატარებელში, დილით და ღამით, სიცხეში და სიცივეში, დარში და ავდარში. იყიდება ერთიანად, შავი ზღვიდან კასპიის ზღვამდე და ოსეთიდან სპარსეთამდე. იყიდება ნაწილ-ნაწილ, კახეთი და იმერეთი, ქართლი, სვანეთი და სამეგრელო, გურია და ლეჩხუმი, რაჭა და ჯავახეთი. იყიდება პატარ-პატარა ნაჭრებით, ვისაც რამდენი სურს და როგორც უნდა, ნისიად და უფასოდ, ნაღდად და დროებით და სამუდამოდ, ბანკის დახმარებით და ჩვენი საშუალებით. იყიდეთ ბარემ მთლიანად, გაწეწეთ და გაგლიჯეთ, რასაც საქართველო ერქვა და რაც დღეს ოხრად დარჩენილი აძღებს, ყორნებს და გულს უკლავს უძლურ ჭირისუფალს. ესე მთავრდება ნიკო ლორთქიფანიძის იყიდება საქართველო. და დღესაც სამწუხაროდ იყიდება საქართველო, ამიტომ ჩვენ დავიცვათ ჩვენი საქართველო და თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს. დიდი მადლობა. შემდეგ ლიპარასკევობას შევხვდებით.